Man adamianuri ცხოვრების ყველა შრე გაიარა. Დაბადებაც, სიღარიბეც, დევნულობაც, უსამართლობაც, საზოგადოებისაგან განდევნაც, მიუღებლობაც, ტანჯვაც, დაცინვაც, ცინიზმიც, სიკვდილიც, საფლავიც, ჯოჯოხეთიც, ჯოჯოხ ყველაფერი გაიარა. Ყველაფერი გაიარა. Და ამით მე მითხრა, რომ სადაც არ უნდა იყო შენ თეოდორე, სადაც არ უნდა იყო. Რა ტკივილშიც, რა პრობლემის წინაშეც, რა უსამართლობის განსაც არ უნდა კონდეს, როგორც არ უნდა დაუძლურდე, მთელი სამყარო შენ წინააღმდეგ აღდგეს უსამართლოდ, სიკვდილის პირას რო იყო, რომ მოკვდე, საფლავში რო დაიდები, ჯოჯოხეთში რომ აღმოჩნდი, არს არ და არს არ დაგქტოვებ, რომ მე ყველგან ვიყავი. Როგორც ადამიანი და ღმერთი ერთდროულად ყველგან ვიყავი. Ყველგან გიპოვი. Ნებისმიერი ადგილიდან წამოგიყვან, ჩემთან განყოფებ, იმიტომ რომ მე მნებავს, რომ შენ ჩემთან იყო, ოღონ შენ თუ გინდა ეს. Და ჩვენი მთელი ქრისტიანობა იმაში ვლინდება, რომ ჩვენ ეს უნდა გვინდოდეს. ჩვენ უნდა ვაცნობიერებდეთ, რა გვინდა, როცა ეკლესიაში მოვდივართ. Რა გვინდა და თუ ჩვენ გვინდა იესო ქრისტე, როგორც ერთადერთი და აბსოლუტური ღირებულება, რომელიც ანათებს რომელიც აცისკროვნებს, რომელიც აზრს და ცხოვრების აზრის ძენს ნებისმიერ ყველაფერს ღირებულებას ამ სამყაროში. Და რომელიც გარეშეც ყველა სხვა ღირებულება აზრს კარგავს. Იმიტომ რომ მას პერსპექტივა არ გააჩნია. ქრისტესთან ერთად ყველა ღირებულებას გააჩნია პერსპექტივა.